მე ვარ სანდრო დავითაძე, 6 წლის. ვსწავლობ პირველ საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ფეხბურთი და წეკვა. უფრო რა თქმა უნდა მიყვარს ფეხბურთის თამაში. ერთი წელია ვთამაშობ რუსეთში. მყავს ორი წვენი, ბაჩო მასწავლებელი და კახა მასწავლებელი. ორივე ძალიან მხიარულია და მეგობრული. მე უფრო ვძმაკაცობ ბაჩო მასწავლებელთან. მე ვარ მარცხენა თავდამსხმელი. ზოგჯერ ვთამაშობ დაცვაში, ზოგჯერ მეკარე ვარ. მიყვარს გოლების გატანა და 20 გოლი უკვე გავიტანე. ერთი გოლი გამომინდა ყველაზე ლამაზი. პასი მომცე პირდაპირ და მე ვარტყი. მე კარგად ახტა, მაგრამ მე ისე კარგად დავარტყი, რომ გმირი დაიჭირა. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია გიორგი მიქაუტაძე. საყვარელი გუნდია საქართველოს ნაკრები. მე მინდა ნაკრებში ვითამაშო 54 რომრით. ჩემი საუკეთესო თვისებაა ძნელი დარტყმა. გამოსასწაველი მაქვს მარცხენა ფეხით დარტყმა. მე უკვე მქონდა 58 შეჯიბრი. 5 წლის რო ვიყავი, მაშინ გადავწყვიტე ფეხბურთი ხო არ მეთამაშა. და მერე მომინდა ფეხბურთელობა. ბავშვობაში მინდოდა გამოსვლა ყოფილიყავი სპაიდერმენი. მე იმიტომ გადავიფიქრე, რომ ცოტა მეშინია სიმაღლის. და მინდა 21 წლის რომ ვიყო, რომ ცოლი მოვიყვანო. ამ ეტაპზე შეყვარებული არ მყავს, იმიტომ რომ წინასწარ ვერ ვმეორებ. მე მეყვება 7-7. ნიკა, ბაჩო, ნიკა, მეორესაც დავარქვა, რავი, სანდრო, მელისა, ელენე და ნიკა. ჩემ ცოლს დავარქვენ ელენეს. ჩემი სკოლა იმიტომ რომ მიყვარს, რომ კარგი კლასელები მყავს და მასწავლებლები. ჩემი საყვარელი საგანია ქართული. მე ვარ მკვირანი და თითქმის ვისწავლე ასოები. ყველაზე მეტად მომწონს სასმაგერა ა. არ მიყვარს, იმიტომ რომ უშნოდ იწვრება. ჩემი საყვარელი წიგნია დედა ენა. საყვარელი მასწავლებელია ნინო გოგეშვილი. იმიტომ მიყვარს, რომ ძალიან კეთილია და კარგი. მინდა ნინო მასწავლებელი ჩემი მეზობელი იყოს. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, ბებო, ბიძია, დაიკო, მამა. კიდევ მინდა მყავდეს ერთი ძმა და რვა და. ჩემი და არის 10 წლის და ჰქვია ლიზი. ისაა ჭკვიანი, პრანჩი და ცოტა ნევრებს იშვის. ხანდახან. კოკა-კოლას არ მიყიდის, მეც მინდას რომ ვეტყვი, არ გიყიდიო, მერე გავსვდები მე. ლიზი რო გაიზრდება, გამოვა მიცეკვავე. მამიკო ძალიან ჭკვიანია, ამერიკაშია და მუშაობს. ძალიან მენატრება და მიყვარს. დედა არის ლამაზი, სამსახურში მუშაობს და გამოპრანჭული. ძალიან მიყვარს დედას გაკეთებული ცეზარი. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად გააკეთებს ხინკალს. ნისლიანზე შემიძლია შევჭამო 6 ხინკალი. აქამდე ჩემი რეკორდი იყო 5. მე ასევე მიყვარს ცეკვა. ერთი წელია დავდივარ ცეკვის წელს. ჩემი საყვარელი ცეკვაა კანდა-კანდა. საყვარელი ლეთია ეს. ჩემ ქორწილში აუცილებლად ვიცეკვებ. თუ ჩემ ცოლს არ ეცნიდება ცეკვა, სხვის ცოლს ვეცეკვები. რომ მქონდეს ჯადოშნი ჯოხი, გავაჩენი ლეკვს. წინა მონაწილე დამიტოვა კითხვა, რა საჩუქარი მინდა? მე მინდა ვაჩუქო ნადვილი მანქანა. 22 წლის რო გავხდები, ვიყიდი წითელ ლამბორჯინს. შემდეგ მონაწილეს ვტოვებ კითხვას. ვისთან ერთად გაფრინდებოდა კოსმოსში? მე გაფრინდებოდი ბაბუკოსთან ერთად. ბედნიერება არის ფეხბურთის თამაში და დედას ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი..